ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი ახალგაზრდებზე ზრუნვა და მათი ხელშეწყობა. Უფრო კონკრეტულად, თუ რა პროექტები ხორციელდება, თემაზე ვრცლად ასაუბროთ ლაგოდეხიდან ჩაგორთვება საკრებულოს თავმჯდომარე კახა ჯამბურია. ბატონო კახა, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ დრო გამონახე და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ბატონო კახა, როგორ ზრუნავს ლაგოდეხის თვითმმართველობა ახალგაზრდებზე? რა პროექტებს ახორციელებთ მათი განვითარებისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა პირველი იმისთვის, რომ მოგვეცა საშუალება, რომ გაგაცნოთ თქვენ და ასევე თქვენს მაყურებელს ახალგაზრდებთან მიმართებაში თუ მუნიციპალიტეტი რას აკეთებს. მოგახსენებთ, რომ ჩვენ ერთ-ერთი პრიორიტეტია ახალგაზრდული მიმართულება და ამისათვის, როგორც მუნიციპალიტეტის მერია, ასევე მუნიციპალიტეტის საკრებულო მაქსიმალურად ცდილობს, რომ იმ რესურსებიდან გამომდინარე, რა ჩვენ მუნიციპალიტეტში გვაქვს, მოკლედ როგორც ურთიერთობა ქონდეს ახალგაზრდებთან, ასევე წავახალისოთ სხვადასხვა მიმართულებებით. და აქედან გამომდინარე, ჩვენ მუნიციპალიტეტის საკრებულოს უმრავლესობამ, ქართული ოცნების დეპუტაციამ და ასევე მერიამ ერთობლივად შევიმუშავეთ სხვადასხვა პროგრამები და ამაზე მინდა შევეცდები, მოკლედ მოგაწოდოთ ინფორმაცია. ძირითადად ოთხ საკითხზე შეიძლება მიმართულებით საუბარი. ეს არის საკრებულოს გვაქვს მიღებული დადგენილება, რომლის მიხედვითაც ხდება გაათლების კულტურის ახალგაზრდობის პროგრამების დაფინანსება. ასევე გვაქვს დადგენილება მიღებული, რომელიც შეეხება წარმატებული სპორტსმენებისა და წორთნელების დაჯილდოების წესი გვაქვს. ასევე გვაქვს ჩემი ინიციატივით მოახდინეთ 21 სკოლაში სამუშაო შეხვედრების და ტრენინგების ჩატარება უფროს კლასელებისთვის სხვადასხვა თემატიკაზე და ასევე ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს, რომელიცაა სკოლების, საბავშვო ბაღების, სკვერების და ასევე სტადიონების კეთილმოწყობა. აი ამ საკითხზე ვისაუბრებ მოკლედ. პირველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელზეც ჩვენ მუნიციპალიტეტის საკრებულო მივიღეთ დადგენილება, ეს შეეხება გაათლების კულტურის ახალგაზრდობის პროგრამების დაფინანსებას და ძირითადად ეს საკითხი სამ საკითხს შეეხება. ესაა წარმატებული ახალგაზრდების დაჯილდოება, წარმატებული ქორეოგრაფიული ანსამბლების მხარდაჭერა და ასევე საგანმანათლებლო ინტელექტუალური შემეცნებული კულტურის და ახალგაზრდული პროექტების კონკურსის წესი დაფინანსება. ამ თითოეულ პროგრამაზე გამოყოფილი იქნა თანხები და ამაზე გეტყვით მოკლედ. ესე იგი, წარმატებული ახალგაზრდების დაფინანსებაში იგულისხმება იმ ახალგაზრდების დაფინანსება, რომლებიც ჩააბარებენ უმაღლეს სასწავლებელში და იქიდან გამომდინარე, თუ რა მედალი აქვს მას მიღებული სკოლაში, ოქროსი, ვერცხლის თუ ბრინჯაოსი, იმის მიხედვით ხდება მათი დაფინანსება. ანუ მაგალითად, თუ ახალგაზრდამ დაამთავრა სკოლა ოქროს მედალზე და მან ჩააბარა უმაღლეს სასწავლებელში, მას მუნიციპალიტეტიდან გადაეცემა ერთჯერადი საჩუქარი წახალისების სახით 600 ლარის ოდენობით. ხოლო თუ ამ ახალგაზრდამ 100% გრანტი მოიპოვა აღნიშნულ უმაღლეს სასწავლებელში, მაშინ მას 1000 ლარის ოდენობით ჩაერიცხება თანხა. ვერცხლის მედალოსანი ჩაერიცხება 500 ლარი, ხოლო ანალოგიურად თუ 100%-იანი გრანტი აქვს, ასევე 1000 ლარი ჩაერიცხება. და ასევე იმ ახალგაზრდას, რომელმაც ჩააბარა უბრალოდ უმაღლეს სასწავლებელში და არა არის მედალოსანი, მას 400 ლარი გადაეცემა, ხოლო თუ ახალგაზრდა არ იყო არც ოქროს მედალოსანი, არც ვერცხლის მედალოსანი, მან და 100%-იანი დაფინანსება მიიღო გრანტი, მაშინ მას ასევე 1000 ლარი ჩაერიცხება. ასევე არის, თუ მაგალითად მაღალი აკადემიური მოსწრებით ისწავლის მერე უკვე უმაღლეს სასწავლებელში და ეს იქნება 91-დან ასკულამდე, ექნება ორივე სემესტრის განმავლობაში, მას ერთჯერადად 1000 ლარი ჩაერიცხება მუნიციპალიტეტიდან წახალისების სახით. აგრეთვე გვაქვს შშმ პირებისთვის, მაგალითად პროფესიულ სასწავლებელში თუ ჩაირიცხებიან შშმ პირები, მათ მუნიციპალიტეტი 500 ლარის ოდენობით, ასე ვთქვათ, ჩაურიცხავს თანხას.
Echarache, Heba, ensemble, Chen, Spalte, Chikos, Padas, Choreogra, Pruli, ensemble, Bissada, Suomra, Yahogazda, Saulobs, Divers, Kanat, Lebas, Daseve, Tsarmo, Chen, Spalte, Spadas, Festival, Lebze, Sakatos, Nashtabitu, Am Festival, Lebze, Krebian, Kamacho, Lebi, Choreogra, Pruli, ensemble, B. Mat მუნიციპალიტეტიდან 2000 ლარის ოდენობით თანხა გადაეცემა, რომელიც მათ შეუძლია მოიხმარონ ფორმების, აქსესუარების და მუსიკალური ინსტრუმენტების შესაძენად. Და ესეთი მხარდაჭერა აქვს, ასე ვთქვათ, ქორეოგრაფიულ ანსამბლებს ჩვენი მუნიციპალიტეტის მხრიდან. Ასევე გვაქვს ჩვენ შექმნილი ახალგაზრდული საბჭოები, რომელთა ასე ვთქვათ თანადა ფინანსებაზე გამოყოფილი გვაქვს 55000 ლარი და ეს თითეული ახალგაზრდული საბჭო ახორციელებს სხვადასხვა პროექტებს, მათ შემოაქვთ მუნიციპალიტეტში თავიანთი ინიციატივები, შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც დაკომპლექტებულია სხვადასხვა პროფესიის ადამიანებით, მათ შორის საკრებულოს წევრებიც არიან ჩართული და ამ ახალგაზრდულ საბჭოებს მე უკვე კონკურსის წესით გამარჯვებულებს გადაეცემა მუნიციპალიტეტიდან გარკვეული თანხა და წლიური არის 55000 ლარი ჯამურად, ხოლო ეხლა გვყავს აქ 10 პროექტი დაფინანსებული, რომლის ღირებულება თითოსი არის 3000 ლარი და ამ ახალგაზრდებმა ადგილებზე მოაწყეს ახალგაზრდული სივრცეები და ეს თანხა მოახმარეს, ასე ვთქვათ, ამ ახალგაზრდული სივრცეების კეთილმოწყობას და ასევე სხვადასხვა პროექტები განახორციელეს. ეს გადავიდეთ ახლა მაგალითად სპორტსმენების თანადაფინანსებაზე და იმ ახალგაზრდების, რომლებიც სხვადასხვა ადგილას გაიმარჯვებენ, ოქრო, ვერცხლ და ბრინჯაოს მედლებს მიიღებენ, მუნიციპალიტეტს გვაქვს სპეციალური პროგრამა, რომლითაც წავახალისებთ როგორც ამ ახალგაზრდებს, ასევე მათ მწვრთნელებს ერთჯერადად ჩაერიცხებათ თითოეული ტურნირის მერე. ეს თანხა და ეს მათთვის ძალიან დიდი სტიმულია. ახლა მე დაკონკრეტებით არ დავიწყებ თუ რა თანხაზეა საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულები თავდაპირ ეს თანხები გამოყოფილი და თითოეულ ადგილას თუ ვინმე დაინტერესდება, შეუძლია ლაპარაკი გოუჯიარი ჩვენი საიტი, სადაც შეუძლია დაწვრილებით ამაზე იხილოს ინფორმაცია. ასევე მოგახსენებთ, რომ ჩემი ინიციატივით მოხდა 21 საჯარო სკოლაში შეხვედრა 10-11 კლასელებთან, სადაც ჰქონდა ტრენინგი. ძირითადი საკითხები ამ ტრენინგის იყო, თუ რა არის ადგილობრივი თვითმართველობა, რა ფუნქციები აქვს, რა უფლებამოსილებები აქვს ადგილობრივ თვითმართველობას, ასევე ცენტრალური ხელისუფლება თუ რა საქმიანობს, რა პროგრამები ხორციელდება, რა კომპეტენციები აქვს თითოეულ მათგანს, ასევე რეგიონის დონე რა არის თვითმართველობის და ზოგადად ქვეყნის განვითარებაში, რა არის გუბერნია, მისი სტრუქტურები, რა კომპეტენცია აქვთ მათ. ასევე ჰქონდა ამ ტრენინგზე საუბარი გამჭვირვალობაზე, თუ რა სახის ინფორმაცია შეუძლია თითოეულ მოქალაქეს გამოითხოვოს მუნიციპალიტეტიდან და ასევე ჰქონდა ჩართულობაზე და თანამონაწილეობაზე საუბარი. 21 სკოლაში ჩავატარეთ ეს შეხვედრა, საკმაოდ აქტიურად ესწრებოდნენ ახალგაზრდები და ძალიან საინტერესო იყო მათთვის ეს ტრენინგი და ვფიქრობ, რომ ჩვენ მომავალში კიდევ გავაგრძელებთ ამ ახალგაზრდებთან ურთიერთობას. შეგვიძლია ისინი მოუწიოთ საკრებულოს ხდომებზე, იმიტირებული საკრებულოს ხდომები ჩავატარებიოთ და ასე შემდეგ, უკვე სექტემბრიდან მათთან აქტიურად განვაგრძობთ ურთიერთობას. ბატონ კახა, როგორი მრავალფეროვანი და გამორჩეული პროექტები გაქვთ? რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ამ მიმართულებით რა კეთდება? ხშირად ახალგაზრდების მოთხოვნა არის, რომ ქონდეთ თავშეყრის ადგილები, სკვერები, სპორტული მოედნები. კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ ძირითადად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად სკოლების მიმართულებით ეს მდგომარეობით ლაგუდეხში მიმდინარეობს ერთი სკოლის რემონტი, ესა ელიანის სკოლა და ასევე წელს დაგეგმილია ყარაჯალისა და ჭიაურის სკოლის
ასე ვთქვათ, სკოლების გარემონტება, რომელიც დაიწყება და უკვე მომავალ წელს დასრულდება. ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტი მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად აქტიურად მუშაობს და სულ რაღაც ორ წელიწადში მუნიციპალიტეტში არ გვექნება საჯარო სკოლა, რომელიც არ იქნება თავიდან ბოლომდე ევროსტანდარტებით კეთილმოწყობილი. ასევე საბავშვო ბაღების მიმართულებით, რომელიც უკვე მუნიციპალიტეტის კომპეტენცია, საბავშვო ბაღების კეთილმოწყობა, მუნიციპალიტეტი აქტიურად მუშაობს და წელს მაგალითად დაგეგმილია 6 პროექტი, 6 საბავშვო ბაღის კეთილმოწყობა. ესაა განჯალა, ბაღდადი, არეშფერალი, მსხალგორი, ჩადუნიანი და გვიმრიანი საბავშვო ბაღები. თითოეულ მათგანზე სხვადასხვა თანხებია გამოყოფილი. ჯამურად ეს შეადგენს 922,000 ლარს და ასევე შეიძლება ითქვას, რომ საბავშვო ბაღების მიმართულებითაც უკვე დაახლოებით ორ წელიწადში ჩვენ მუნიციპალიტეტში ყველა საბავშვო ბაღი გვექნება იმ სტანდარტებთან მიახლოებული, რომელსაც ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა. ასევე მნიშვნელოვანია სკვერების კეთილმოწყობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ახალგაზრდას, არა მარტო ახალგაზრდას, უნდა სკვერების კეთილმოწყობა, სადაც ასევე არის გარკვეული ატრაქციები მოწყობილი და ამ სკვერების მიმართულებითაც მაქსიმალურად მუშაობთ. წელს მაგალითად 7 პროექტი გვაქვს დაგეგმილი სხვადასხვა სოფლებში, დაახლოებით 160,000 ლარი უნდა დაიხარჯოს ამ სკვერების კეთილმოწყობაზე და ამაზე გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის მასშტაბით ყველგან აღნიშნული პროექტების განხორციელებას. ასევე ჯანსაღი ცხოვრების განვითარების მიმართულებით სტადიონების კეთილმოწყობა გვაქვს დაგეგმილი, 13 პროექტი ხორციელდება წელს მუნიციპალიტეტში ამ სტადიონების კეთილმოწყობაზე და ჯამში დაახლოებით 950,000 ლარი გვაქვს ამ მიმართულებით დაგეგმილი და რა ვიცი, აი აქტიურად, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა სოფელში, ყველა თემში კონდეს კეთილმოწყობილი სკვერი, სტადიონი, საბავშვო ბაღი, სკოლა, იმისათვის, რომ ახალგაზრდებს კონდეს საშუალება, როგორც სხვადასხვა მიმართულებით განათლება მიიღოს, ასევე დაისვენოს კიდევაც ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვროს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, რომ მიიღე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა და ამ უწრავი ინფორმაცია მოგვაწოდეთ. გვესაუბრებოდა ლაგოდეხის საკრებულოს თავმჯდომარე კახა ჯამბურია. წარმატებები თქვენ და მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის.